თელავის სასწრაფო სამედიცინო დახმარების სამსახურს უახლესი აპარატურით აღჭურვილი ორი ახალი მანქანა გადაეცა. სამსახურის ლოჯისტიკის განყოფილების უფროსის თომა გორდეზიანის თქმით, მათი კუთვნილი სასწრაფო სამედიცინო დახმარების მანქანები საკმაოდ მოძველებული იყო, რაც მოსახლეობის მომსახურების ხარისხზე აისახებოდა. ამ ეტაპზე თელავის რაიონს 5 სამედიცინო ბრიგადა ემსახურება, 4 თელავში, 1 კი სოფელ ნაფარეულშია განთავსებული. გორდეზიანი აღნიშნავს, რომ 2015 წლისთვის სამსახურს რამდენიმე ახალი მანქანა კიდევ შეემატება, სასწრაფო სამედიცინო დახმარების გამოძახება კი კვლავ უფასოდ არჩება. ძალიან მჭირდებოდა, ანუ იმდენად ვიყავით მობეზრებული ამ ძველი მანქანების კეთებით, ხან რა უფუჭდებოდა, ხან რა უფუჭდებოდა, ამ ხელოსნების დევნა ზოგს არ ეცალა, აი მოკლედ ძალიან ვიყავით მობეზრებულები და ეს ორი მანქანა ძალიან შეგვეშველება მუშაობაში, ისე რომ ხარისხიანად მომსახუროთ პაციენტებს და ჩვენს მომსახურებს. აღჭურვილობა არის უმაღლეს დონეზე გაკეთებული, ანუ აბსოლუტურად პაციენტი მოთავსდება მანქანაში, ანუ არაფერი გასაჭირი აღარ ელოდება, ჟანგბადი ყველაფერი, თუ რამე მედიკამენტი აქვს, აბსოლუტურად ყველაფრით. ძალიან ცუდ პირობებში მუშაობდით, ყავდა ძალიან ცუდი მანქანები, ცუდი იმ თვალსაზრისით, რომ მალე ფუჭდებოდა და ხშირად გვიგვიანებდით გამოძახებებზე, იმის გამო, რომ მოძრაობაც არ ქონდა ისეთი სიჩქარეები, ვთქვათ, სიგნალი არ ქონდა მანქანის, რომ ქუჩაში მოძრაობის დროს მანქანებს გზა დაეთმოთ. მთელი რიგი დაგვიანებები ქონდა ამის გამო და ძალიან გვიხარია სულ ყველას, რომ გაუმჯობესდება მუშაობა და ხალხიც კმაყოფილი იქნება ამით.